გამარჯობა მეგობრებო. დღევანდელ ვიდეოში გასწავლით, როგორ გააკეთოთ ყველაფერი, რაც მაინკრაფტის უფასოდ სათამაშოდ გჭირდებათ. ნაბიჯ-ნაბიჯ ვნახავთ, როგორ დარეგისტრირდეთ თლაუნჩერის საიტზე, საიდან გადმოწეროთ და როგორ დააყენოთ სასურველი სკინი, როგორ დაუკავშიროთ ეკაუნთი თავად პროგრამას და ბოლოს, როგორ შეხვიდეთ სერვერებზე. აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო და დავიწყეთ. პირველ რიგში შევდივართ ტლაუნჩერის ოფიციალურ საიტზე და მარჯვენა ზედა კუთხეში ვაჭერთ ღილაკს Sign up, ანუ რეგისტრაცია. აქ პირველ გრაფაში ვწერთ ჩვენს სასურველ სახელს, შემდეგ მეილს და ბოლოს ორჯერ პაროლს. ვადასტურებთ, რომ რობოტი არ ვართ და ვაჭერთ რეგისტრაციის დასრულებას. სანამ სკინს დავაყენებთ, მოდით ვნახოთ, საიდან ჩამოვტვირთოთ ის. შევდივართ ძალიან პოპულარულ საიტზე, მაგალითად The Skindex-ზე. აქ გვხვდება ათასობით სხვადასხვა სკინი. ვირჩევთ იმას, რომელიც ყველაზე მეტად მოგვეწონება, ვაჭერთ ღილაკს download და ვინახავთ კომპიუტერში. სწორედ ამ ფაილს ავტვირთავთ ცოტა ხანში ტლაუნჩერის პროფილში. ახლა კი ვბრუნდებით ტლაუნჩერის საიტზე, სადაც რეგისტრაციის შემდეგ ეგრევე გაიხსნება თქვენი პირადი პროფილი. სკინის დასაყენებლად თქვენს პროფილში უნდა დააჭიროთ ღილაკს Upload skin და აირჩიოთ ის ფაილი, რომელიც წეღან საიტიდან გადმოწერეთ. სულ ეს არის, საიტზე სკინი უკვე დაყენებულია. ახლა კი ვხსნით ტლაუნჩერის კომპიუტერის აპლიკაციას. ქვედა ნაწილში ვპოულობთ ფუნქციას Accounts და ვრთავთ მას. ამის შემდეგ ვაჭერთ ეკაუნთების ჩამონათვალს, ვირჩევთ Configure Accounts და აქ ვწერთ ზუსტად იმ სახელს და პაროლს, რომელიც წეღან საიტზე რეგისტრაციისას გამოვიყენეთ. ვაჭერთ შენახვას და ჩვენი პროფილიც მზად არის. ბოლო ეტაპზე ვრთავთ თამაშს, შევდივართ multiplayer-ში და ვაჭერთ Add Servers, აქ ვწერთ ნებისმიერი უფასო სერვერის IP-ს და შევდივართ. პირველად შესვლისას ჩატში ვწერთ register და ორჯერ ჩვენს პაროლს. როგორც ხედავთ, სერვერზეც შევედით და ჩვენი სკინიც იდეალურად ჩანს. თუ ვიდეო დაგეხმარათ, არ დაგავიწყდეთ არხის გამოიწერა და ვიდეოს დალაიქება. მომავალ შეხვედრამდე.